Ციდაკაცი გრძელდება ვაქცინაციის პროცესი. დღეს ვიმყოფებით კასტის მუნიციპალიტეტის სოფელ კავთის ხევში, სადაც მანათონის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს ვაქცინაცია. მოსახლეობის ინტენსივობა და მომართველობა გაზრდილია ბოლო ერთი თვის განმავლობაში. ჩვენ მოსახლეობას შეუძლია აიცრას სამი ვაქცინით, ეს არის სინოფარმი, სინოვაკი და ფაიზერი. Მე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენ მოსახლეობას ვთხოვო, რომ აუცილებლად ჩაერთონ აღნიშნულ პროცესში, მიმართონ ამბულატორიებს, ჩაიტარონ ვაქცინაცია, რათა დროულად მოხდეს პანდემიის დამარცხება. მიმდინარეობს კასპის მუნიციპალიტეტში COVID-19 საწინააღმდეგო აცრები. თვითონ კასპის მედალფაში მიმდინარეობს. გარდა ამისა, კასპის მუნიციპალიტეტში არსებულ სოფლებში არსებულ ამბულატორიებში მიმდინარეობს სოფლის მოსახლეობის აცრა, სადაც არ არის აუცილებელი ჩაწერა. ჩაწერის გარეშე კვალიფიციური სპეციალისტები ახორციელებენ აცრებს. გუშინ სოფელ აღაიანში, დღეს კავთის ხევში, აგრეთვე ლამისყანაში მიმდინარეობს ამ კვირაში აცრები. Пирадат мец დღეს კავთის ხევში ვიმყოფებოდი, მესამე დოზა ფაიზერი თავიცელი. ძალიან ბევრი ხალხი იხოცება თავიანთი, არ ვიცი დაუდევრობით, არ ვიცი რის გამო. აი ახლა მე ოჯახში და მეუპასიძე დედა იყო აცრილი და გადარჩა 68 წლის და 46 წლის სიძე და მეუპა, რომელიც იყო აუცრელი. ხალხმა უნდა შევიდნოთ, რომ ეს არის სავალდებულო და ჩვენთვის გვეუბნება ყველა ექიმი. Да, ходат гадро, რომ ეს უკვე მნიშვნელოვანი გავხადოთ ჩვენთვის და მე რე ჩემ გარშემო კიდე არ დაინფიცირდნენ სხვებიც.